ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მიერ ნეიტრალური სტატუსის მქონე დოკუმენტების აღიარება ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით საქართველოს სახელმწიფო სტრატეგიის მხარდაჭერას ნიშნავს. ასე აფასებენ ქართველი პოლიტოლოგები ჰილარი კლინტონის განცხადებას, თუმცა მკვლევარების ნაწილის აზრით შესაძლოა კლინტონის განცხადებამაც ის შედეგი არ გამოიღოს და აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში მცხოვრებმა პირებმა ისევ უარი თქვა ნეიტრალური დოკუმენტის აღებასა და გამოყენებაზე. Ეს იყო გარკვეულწილად კონფლიქტის მოგვარების საქმეში ჩართული ქვეყნების წარმომადგენელთა ნააზრებით, ასე რომ უბრალოდ მან გაახმოვანა. სხვა საკითხია, რომ ჯერჯერობით არც ოსები და არც აფხაზები ამ ტიპის დოკუმენტებს არ იღებენ. არ იღებენ, აქედან გამომდინარე ეს ნათქვამიც, ესე ვთქვათ, მხოლოდ კარგი ნათქვამია. სწორი ნათქვამი, კარგი ნათქვამი, მაგრამ რეალიზაცია სამწუხაროდ უახლოეს მომავალში მე ამის რეალიზაციის გზას ვერ ხედავ. Europis randomime sakhmtsipom isev rogorts Yaponiam aghiara uko es dokumentebi da bonebrevi Amerikis sherteuli shtatebits mkhridan am dokumentis aghiareba da saelchostvis instruktsiebis mitsema rogorts es Kalbatonma Clintonma ganatskhada ro Amerikis sherteuli shtatebis qvela saelcho miigebs instruktsias ro am dokumentit shesadzlevelia vizis gaformeba es bonebrevia ro mas mimzidvelobas sens im mosakhleobis tvalshi romelis chkhovs okupirebul territoriaze.